შოთა ნიშნიანი, ორშაბათი, გოგონა დავისცანი, გოგონა ნახატი ყალმისა. მისი ღიმილი და დალალები სამშაბათს გავიხდა საფიცარი, ოთხშაბათს წერილი გამოგზავნე და თავს მოსაკლავად ვიმეტებდი. ჩემი გასაჭირია უხსენი ჩემი ეჭვები და იმედები პარასკევს პასუხი მომივიდა. ვაიმე, ბედო უკეთურო. დაბერებულ ხარო გნოლივითა, ცოლ შვილს მიხედეო უბედურ. თეთრად გავათენე პარასკევი. ფიქრში გავატარე შაბათ-კვირი. თავმოჭრილი ვარ თქო, დავასკვენი ხო და თავის მოკლაც დავაპირე, მოვიდა მეორე ორშაბათი. ისევ შემეფეთა ის უღომერთო. ელვა დამი არა, კოჭებამდე დილა მშვიდობისას გისურვებთო. მე ახლა თავის მომკვლელი ვარ. უნდა სხვანაირად ძლიოს ვებედს. მე ვიცი რაც ხაუხერი ვარ, ლექსებს დავწერ და ვიოცნებებ. ღმერთია ჩემი მწყალობელი, მე კი უღმერთოს გალობელი. შემდეგი კომპოზიცია მურვან ლებანიძე, მუხრან მაჭავარიანი, ლადო ასათიანი და ისევ მურვან ლებანიძე. ოთხი ლექსი. ჩქარობო მითხრეს, ცხარობო კადრეს, სული წინ მისწრებს, ბერდები, წახდი, ხავერდოვანი იყავი ადრე, პირში თქმელი და პირქუში გახდი. გახედე ნამყოს, გახედე აწყოს, გახედე მყოვარად, ჩასვდი საწადელს მე მინდა თქვენთვის, მე მინდა თქვენთვის ეს მდელოები მალე აღწვამდეს და თქვენთვის ჩქარობს ოცნება, წმინდა ვჩქარო, არ დამჩეს მართლაც ოცნებად, მოუსწრებელის მოსწრება მინდა და მელანდება სხვა საოცრება. ვრჩები ერთგული მე ჩემი ღმერთის, ასე გამზარდეს, ასე გამწალდეს, მე მინდა თქვენთვის, მე მინდა თქვენთვის ეს მდელოები მალე აღწვამდეს, ჰო, თორემ ჩემთვის რა მიჩქარება, რა თავში ვიხლი მოგებას რამეს, უკვე დამქროლე ზამთრის გარებმა, რა გაანათებს ამხელა ღამეს, თქვენი დღეები ქვეყნისას ერთვის, ჩემი დღეები და გამწარდეს, მე მინდა თქვენთვის, მე მინდა თქვენთვის ეს მდელოები მალე აღწვამდეს.